მოხარული ვარ რომ ქალბატონი აზა ჰანგოშვილი დღეს არის ჩვენი ვებინარის მთავარი წარმომადგენელი თავის მოსწავლესთან ერთად. მე ის მახარებს რომ ფაქტობრივად ამ ვებინარების ციკლში მოსწავლესთან ერთად არ გქონია და ვფიქრობ რომ რაღაც ახალი გამოწვევა არის მათი მხრიდან. მოხარული ვარ ძალიან. Ძალიან ბევრი თქვენთაგან იცნობს აზას, მაგრამ მინდა რომ რამდენიმე სიტყვა მის შესახებ გითხრათ. Მუშაობს ბუნების, ფიზიკის, ქიმიის, სპორტისა და მეცარმოების მასწავლებლად სოფელ დუისის საჯარო სკოლაში. რაც ძალიან მახარებს და ჩემთვისაც აღმოჩენა იყო აზას შემთხვევაში, ჩეჩნეთის მეორე ომის დროს 1999 წელს საქართველოს როცა ჩამოვიდა, იმ წელს დაიწყო მან მოხალისობრივად მუშაობა ამ დუისის საჯარო სკოლაში და უკვე ამჟამად 22 წლის შემდეგ აბსოლუტურად მოხალისე მასწავლებელია თავისი ამბიციებით, თავისი პროფესიული თავისუფლებით, პროფესიული თავისუფლებით და აზა გახლავთ 2021 წლის ათეულის კლუბის წევრი. Ძალიან საყვარელი ჩვენთვის და აღმოჩენა ადამიანი და მასწავლებელი და მოხარული ვარ რომ ის ჩვენს ვებინარზე მოკლედ შეძლებს თავის მოსწავლესთან ერთად არ მოგვიდგინოს საინტერესო ვებინარი თუ აღარი ხაზზე ხვა. თუ გავიდა ისევ ხაზზე აღარ არის. ეხლა მომიწევს თავიდან შემოყვანა. Სავარაუდოდ ეს ინტერნეტის პრობლემაა. ასეთი ხარვეზი არ მინახია რა. რა ხდება? აქ ახარ თუ უკვე ჩვენთან ახარ? კი, კი. დომა გაქვთ, რომ გაზიარებას შეძლებთ. მოგესალმებით, სამამო მშვიდობის. გამარჯობა. რა დამატო შენს შესახებ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან აქტიური ხარ სხვადასხვა ტიპის პროექტებში, რასაც ახორციელებ გავცლების გაზიარების მხრივ და შენც მოსწავლეზეც რომ გვითხრა და რას წარმოგვიდგენთ დღეს. დიახ. მე ვარ აზა ხანგოშვილი, როგორც თქვენ თქვით, პანკისის ხეობის ერთ-ერთი სოფლის დუისის საჯარო სკოლის პედაგოგი. ვასწავლი ფიზიკას, ბუნებას და ჩემი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეროვნული ჯილდოს ფინალისტი და ჩვეულებრივი მასწავლებელი. ჩემი მასწავლი თვითონ ისაუბრებს თავის შესახებ, თუ შეიძლება. მოგესალმებით პირველ რიგში, მე ვარ მუსლიმ ბორჩაშვილი, ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ დუისის საჯარო სკოლის მერვე ა კლასის მოსწავლე და ასევე აზა მასწავლებლის საყვარელი მოსწავლეც. მოგახსენებათ, ასე ვარ თელავის ამერიკული კუთხის მოხალისე პანკის ხეობაში და კიდევ რამოდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის მოხალისე და წარმომადგენელიც, რაც ჩემთვის მართლა სასიხარულოა და დიდი წარმატების მომტანი ჩემთვის, დიდი წარმატების მომტანი. მოკლედ, მე და ჩემმა მოსწავლემ გადავწყვეტეთ არაფორმალური განათლების ინტეგრირება, როგორ ვახდენთ ფორმალურ განათლებაში, ამის შესახებ მოგახსენოთ და პრეზენტაცია წარმოგიდგინოთ. როგორც იცით, ერთ-ერთ კონფერენციაზე ვიღებდით მონაწილეობა ზუსტად ამ თემით. ეს იყო არაფორმალური განათლების ცენტრი და საკმაოდ ძალიან გამოხმაურება მოჰყვა და მართლა დიდი აპლოდისმენტები დავიმსახურეთ ამ მიმართულებით. ეხლა წარმოგიდგენთ ჩვენს პრეზენტაციას, თუ როგორ ვახერხებთ ჩვენ ინტეგრირებას ამ არაფორმალური განათლების ფორმალურ განათლებაში და ეხლა გავაზიარებთ ჩვენს პრეზენტაციას და მოგახსენებთ როგორ მუშაობთ მე და ჩემი მოსწავლე ერთობლივად ამ მიმართულებით და რა პროექტებს ვახორციელებთ. ნელ-ნელა გავაზიაროთ.
Ჩანს ხო ეკრანი? იკი ჩანს. ჩანს, ხო. ესე იგი, არა ფორმალური განათლების როლი ფორმალურ განათლებაში, ინტეგრირებას როგორ ვა? ადვოკატები განსაკუთრებული ინტერვიუები მიიღო, თქვა რომ მნიშვნელოვანია, რომ სტრასბურგმა მიიღო წარმოებაში. Ასა თქვენი ხმა აღარ არის. ანუ მიკროფონი კაც გამრთული არის და პრეზენტაციაც აღარაა. ერთი წუთით ღმერთო რა ხდება? ეხა ხმა ჩართულია კი. აჰა. ხდება მოსე. კამერა ისე არის. ხო. აბა. ეტა. ეგეთქვია. მოსე. ხო. აჰა. ხო ჩანს ახლა. ჩანს ჩვენი გაზიარებული ხათუნა. კი, კი, ახლა ჩანს, კი. აჰა. ანუ სლაიდებზე რო წაყვეთ, გავხედავთ ჩვენ პირველ სლაიდს. ძლიანი სლაიდი ჩანს ხო ეკრანის? კი, ძლიანად დაიწყება პრეზენტაცია. კი. ხო, როგორც თქვით, დღევანდელი ჩვენი თემა არის არაფორმალური განათლების ინტეგრირება ფორმალურ განათლებაში და ეს თემა იმიტომ ამურჩიათ, არაფორმალური განათლება თვითონ ეს ზოგადი განათლება ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით აქტუალური თემაცა მსოფლიო მასშტაბით ყველგან და ჩვენ რახან პროექტებში ვართ, პროგრამებში ვართ აქტიურად ჩართულები და ამ თემას ვსაუბრობთ. ეხლა ცნება არაფორმალური განათლება გულისხმობს ფორმალურ განათლებაში მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების სხვადასხვა უნარების სხვადასხვა მიმართულებით განვითარებას. ასევე არაფორმალური განათლება იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოსწავლემ შეძლოს ინდივიდუალურად თავისი კრიტიკული აზროვნების, პრობლემის გადაჭრის, თანამშრომლობის უნარების გამოვლენა. ეხლა გამოვლენა ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა. ჩემმა დაკვირვებამ აჩვენა, რომ არაფორმალური განათლების მიმართულებით ჩემს მიერ დაგეგმილ პროექტებში, აქტივობებში მოსწავლეები ყველა ნაირი მოსწავლე, ესე იგი, ერთვება ძალიან აქტიურად. მეტ შემთხვევაში ისეთი მოსწავლე, რომლის აკადემიური მოსწრება არის დაბალ ხარისხზე, მაინც გადის კარგ შედეგზე. კარგ შედეგზე. ეხლა 40 წელზე მეტია, რაც მე მოსწავლეთა მიწევს მუშაობა და ძალიან დიდი გამოცდილება დამიგროვდა ამ მიმართულებით, ხო? ესე იგი, ეს არაფორმალური განათლება მოსწავლეებში აყალიბებს მაღალ სააზროვნო უნარებს და ასევე მოსწავლე ყოველთვის შეძლებს, რომ საზოგადოებაში მოახდინოს თავის ინტეგრირება. ეს გზა მართალია არ ყოფილა ჩემთვის ძალიან ისე ადვილი. მოსწავლეების მობილიზება და პროექტებში ჩართვა არ არის ადვილი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ პირველ რიგში საშუალო და საბაზო მოსწავლეებთან მქონოდა ურთიერთობა. ამ დროს მუსლიმი იყო მე-6 კლასში და როგორც მოხალისე ერთებოდა ჩემს პროექტებში. როდესაც მოსწავლეებს გავაცანი რა მინდოდა, რას ვაპირებდი, პროექტის სიტყვა მოგეხსენიათ, იყო ცოტა ახალი სიტყვა მოსწავლეებისთვის, გავაცანი რას ვაპირებდი და მათთან როდესაც მივიღე მათგან მზაობა, რომ მათ ჰქონდათ რეალურად ამ პროექტებში მონაწილეობის სურვილი, მაშინ დავიწყე მობილიზება მოსწავლეებისა და პროექტებში ჩართვა. ესე იგი, პირველი რაც მინდოდა, ეს იყო მეწარმეობის, ბიზნეს კომპანიების ჩამოყალიბების და მომხმარებლის მოზიდვის უნარები რომ ჰქონოდათ მოსწავლეებს. და ამიტომ გადავწყვიტე, რომ პირველ რიგში საჭირო იყო მეწარმეობის განვითარება სკოლაში და მეწარმეობის გაკვეთილები რომ შეომეტანა, საათები რომ ჰქონოდა. ჩემ თავზე დავიწყე მუდმივად მუშაობა. თბილისში ჩავდიოდი ტრენინგებს, გავდიოდი
და მივიღე junior achievement-ის ერთ-ერთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობით მივიღე სერტიფიკატი და გავხდი მეწარმეობის ტრენერი. Და რა თქმა უნდა, მის შემდეგ სკოლაში უკვე მეწარმეობის საათები მომცეს და ნელ-ნელა დაიწყე პროექტების განხორციელება. Ერთ-ერთი ასეთი პროექტი, რომელმაც junior achievement-მა დამიფინანსა, ეს არის სტარტაპებით მოპოვებული გრანტები. Და ჩემი ამ პროექტის მიზანი იყო პანკის სათემო კავშირების ქვე პროექტის ბიზნეს კონცეფციების სწავლება პანკის ხეობის სკოლებში და რა თქმა უნდა მეწარმეობის უნარების განვითარებისთვის აუცილებლად უნდა დამეტრენინგებინა ჩემი სკოლის მოსწავლეები. Ამ მიზნით შევკრიბე ჩემი პანკის ხეობიდან 151 მოსწავლე, დავიწყე მათთან ტრენინგების ჩატარება, რა თქმა უნდა დამიფინანსეს ეს ტრენინგები და მთელი ზაფხულის განმავლობაში მქონდა მათთან ტრენინგები და მოსწავლეებს ვასწავლე თუ როგორ უნდა დაეწერათ ბიზნეს გეგმა და როგორ შეიძლება და შემდეგ ამ მოგესალმებით ყველას, მოდის ერთით გვიან შემოვედი. ძალიან შემოვედი, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. ხო და ამ პროექტების მერე რაც უკვე ჩვენ გამოვაცხადეთ ჩვენი იდეები ადგილობრივ მართლობაში ყველგან და შედეგები რაც ჩვენ დავდეთ. დია გამოცხადებულ საგრანტო პროექტმა, ანუ ხოთვე პროექტი რომელიც იყო ჩვენი მოსწავლების მიერ ჩვენს მიერ დაგეგმილი ხოთვე იდეა მოიპოვა გრანტი და ასევე ჩვენმა სკოლის უფროს კლასებმა შეძლეს თავიანთი ბიზნეს იდეების განხორციელება პროექტებით იდეებით და აი ეს არის უკვე ჩვენი განხორციელებული პროექტები. ამაზე თქვენს რო ისაუბროთ აზე მოსწავლეებთან. დიახ, ერთ-ერთი პროექტი იყო მეცხრე კლასის მოსწავლის მიერ დაწერილი და შემდეგ სოკოს წარმოების პროექტი. მეორე პროექტი გახლავთ ქალთა მუშაობის შემსუბუქება და ხალიჩების რეცხვის აპარატი მოიპოვა ერთ-ერთმა მოსწავლემ. დანარჩენი იყო ფრინველების გაშენებათ შემდეგ კვერცხის გაყიდვა და ასე შემდეგ და ინდივიდუალური იყო სოფლის მეურნეობის სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ჩემს უფროს კლასელ მეგობრებს მოგეხსენებათ როგორც აზა მასწავლებელმა თქვა, მე ვიყავი მეხუთე მეექვს კლასის მოსწავლე და მე როგორც მოხალისე აქტიურად ვეხმარებოდი ჩემს მეგობრებს, რომ თავიანთი ბიზნესები დაეწყოთ. დიახ, ეს მეორე პროექტი, რომელიც ჩვენ მოსწავლეებთან ერთად განვახორციელეთ, მოსწავლეთა რაოდენობა იყო 40 და ეს იყო გაიცანი მსოფლიო და განავითარე შენი რეგიონი, ასე ეწოდებოდა. ამ მიზანი იყო ის, რომ ბავშვებს შესძლებოდა თანამშრომლობა ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან, რეგიონთან და ხეობაში ლოკალურ დონეზე ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის მიზნით რაღაცა ინოვაციური იდეები წარმოედგინათ და ამ იდეებზე შეიძლებოდა შემდეგ საგრანტო პროექტების მოპოვებაც კი. და შემდეგ შედეგი ასეთი რა იყო, თუ გახსოვს შენ მოსწავლე. დიახ, ჩვენი პროექტი გახდათ საკმაოდ ხელვადიანი, აქტიური ჩართულობა გახდათ და აქტიური გზით მთლიანად მუნიციპალიტეტის ფარგლებში ჩვენმა იდეამ პირველ ადგილზე გავიდა ჩვენი იდეა და გავმარჯვეთ თუ ის საჯარო სკოლამ და რას გულისხმობდა ჩვენი იდეა. ჩვენი იდეა კი გულისხმობდა თორღვა პანკლის ციხეზე საფეხმავლო ბილიკის გაყვანა, რომ უცხოელი ტურისტებისთვისაც ადვილი ყოფილიყო და ადგილობრივ პანკის ხეობაში ცხოვრები გისტებისთვისაც ადვილი ყოფილიყო იმ თორღვა პანკელის ციხემდე ასვლა. გამარჯვების შემდეგ ჩვენმა სკოლის ორმა მოსწავლემ შეძლო ერთი კვირიანი დაფინანსებით წასულიყვნენ შვიდდღიანი შემეცნებით ტურზე თურქეთში, კერძოდ კი კაბადოკიაში, სადაც მათ გაიარ სპეციალური ტრენინგები, ლექციები და აქტივობებიც, პროგრამებიც ბიზნესის მიმართულებით, ანუ ხო, ტურიზმის მიმართულებით რა, ტურიზმის განვითარების მიმართულებით. მუსლიმ ერთი იყო მოსწავლე და თუ გახსოვს ერთიც ჩვენი ხეობის თემის ახალგაზრდა იყო. ხო და მანდ მიღებული ცოდნით გამოცდებით ჩამოვიდნენ აქაც ჩვენს გაგვიზიარეს სკოლებში ჩარტის ტრენინგები და აქ არის ერთ-ერთი ფოტო და კიდევ ფოტო ვიდეო მასალაში გიძიათ ნახოთ Facebook-საც. დიახ. ეს წარმატებაც მოვიპოვეთ. მესამე პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ, ეს არის ჩემი სამყარო, ხომ არის? ხო, მაშინ ამაზე საუბრობ. ინიციატორი ჩვენ აქტიურად იყავი ჩარტის. კი, როგორც ტურიზმის განვითარების იმ პროექტზე, ასევე ჩვენი პროექტი ჩემი სამყარო გრძელდებოდა 4 წელი და იყო საკმაოდ ხანგრძლივი, გრძელვადიანი და რასთან თანამშრომლობით რას ვაკეთებდით? მოსწავლეთა რაოდენობა გახლავთ 110 მოსწავლე მთლიანად დუისის საჯარო სკოლიდან, ასე ხო, ხეობიდანაც.
მაგრამ ჩვენი სკოლიდან უფრო ბევრი იყვნენ. დიახ, ორგანიზატორები, რომლებიც იყვნენ ამ პროექტის, გახდათ რონდელის ფონდი, საქართველოს სტრატეგიებისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდი და ასევე დუის საჯარო სკოლა, რომლის ხელმძღვანელი და წარმომადგენელი იყო ამ პროექტში, ამ ორგანიზაციაშიც, ჩვენი აზა მასწავლებელი აზა ხანგოშული. დიახ, ჩვენს მიზანს წარმოადგენდა, ანუ აზა მასწავლებლის და ამ ორგანიზაციის მიზანს წარმოადგენდა საერთო ჯამში ქისტი და ქართული ბავშვის ინტეგრაცია, ანუ ჩვენი ინტეგრაცია და ჩვენში არსებული პოტენციალის გამოვლენა შესაძლებლობების მიხედვით, კომუნიკაციის, თანამშრომლობით უნარების, შემოქმედებითი უნარების განვითარება მოსწავლეებში ხელს უწყობდა მაღალ ჩართულობას, ერთობლივ კონფერენციებს, ლექციებს, სადილებს, სემინარებს და ასე შემდეგ. და შედეგი, რაც ჩვენ დავდეთ ჩვენს მასწავლებლებთან ერთად, ჩვენს ორგანიზაციასთან ერთად, ეს იყო მოსწავლეებმა ჩვენ გავიხმავთ ჩვენი ცოდნა საერთაშორისო ისტორიისა და საერთაშორისო პოლიტიკის მიმართულებით, მოსწავლეებს შესაძლებლობა მოგცა, რომ შეხვედრილიყავით ცნობილ ხალხს, განსაკუთრებით კი პოლიტიკურ მოღვაწეებს, ესენი იყვნენ საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, უცხო ქვეყნის წარმომადგენელი დიპლომატები და აქ პირველ ფოტოებში თქვენ ხედავთ დაჯილდოება არის, ეს დაჯილდოება ტარდებოდა სპეციალური ტესტების გავლის შემდეგ, ტესტები კი გულისხმობდა სხვადასხვა თემებზე, მაგალითად პოლიტიკური კითხვები იყო, ისტორიული კითხვები იყო და საქართველოს ისტორიაზე უფრო მეტად, დიახ. კი, სოფლიო ისტორიაზეც კი იყო, საერთაშორისო იმას გავდით და ეს იყო დაჯილდოება, აქ თქვენ ფოტოში ხედავთ ყოფილი დიპლომატს ბატონ ალექსანდრე პეტრიაშვილს, გიორგი პატრიცის და ასე შემდეგ. და ეს უკვე ლექცია სემინარი ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან, რაც ჩვენთვის მოსწავლებისთვის იყო უმაგრესი შეხვედრა. დიახ. და ახლა მეოთხე პროექტის გადავდით. შემდეგი პროექტი იყო ინოვაციური ბანაკი, ინოვაციები და ტექნოლოგიები, რომლის ხანგრძლივობაც ეს იყო ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა ეს პროექტი, მოსწავლეთა რაოდენობა იყო 20, შემდეგ ამ 20-დან შეირჩა უკვე საუკეთესო 10-ეული და პროექტის მიზანს წარმოადგენდა მოსწავლეებში ტექნოლოგიებისადმი ინტერესის გაზრდა, ასევე ტექნიკური მიმართულებით უნარების გამომუშავება, მოსწავლეთა წახალისება ინოვაციური ბიზნეს პროექტების შექმნისთვის, ტექნოლოგიური სამოწარმეო პროდუქტების შექმნისთვის და იდეების გენერირებისთვის დახმარება. ამ იდეებისთვის ბიზნეს პროექტის სახის მისცემას და შემდეგ მის რეალიზაციაში ხელშეწყობა. შედეგი რა იყო მოსლების აუდიშენ? ხო, ამ ინოვაციური პროექტის, ამ ინოვაციური ბანაკის ფარგლებში დაინტერესებული მოსწავლეებმა გაიარეს ტრენინგები სპეციალურ დანიშნულ მენტორებთან ერთად, გაიღრმავეს ცოდნა ტექნოლოგიების მიმართულებით ტექნიკურად და შესაძლებლობა მიეც თავიანთი პლატფორმების, საიტების შექმნა და ერთ-ერთი ჩვენი სკოლის აქტიური მოსწავლე ამინა ხანგოშვილი და მოგახსენებათ ასევე აზა მასწავლებლის უაქტიურესი შვილი ამინა, რომელმაც ჩამოაყალიბა და გააკეთა ინტერნეტის საშუალებით ტექნოლოგიების გამოყენებით პლატფორმა, ონლაინ პლატფორმა, რომლის დახმარებითაც მოსწავლეებს შესაძლებლობა მიეცათ ფიზიკა და მათემატიკა უკეთესად და უფრო ადვილად, როგორ ვითხრათ, შესწავლა. და შედეგად პლატფორმების ხმობას შექმნეს, აქტიურად იმუშავეს საქართველოს მასშტაბით, ჩვენ მივიღეთ პირველი ადგილი და იყო სპეციალური საჩქრებიც და ვაჩვენოთ ახლა. ხო, და ტექნოლოგიების მიმართულებით სპეციალური სერტიფიკატები, კიდევ რა პრიზები იყო მასწავლებელთ ქვენს, რო თქვა? საათები, $100-იანი საათები მიიღო 10 მოსწავლემ და რა თქმა უნდა სერტიფიკატები, რომლის მიხედვითაც ჩვენ გავდით გამარჯვებული სკოლა მთლიან საქართველოს მასშტაბით. და ურთიერთ, ანუ ეს მხარდაჭერა იყო USAID-ისგან, კიდევ სხვა საერთაშორისო საქართველოსგან და ძალიან საინტერესო პროექტი. შემდეგი პროექტი დაინტერესებული მოსწავლეების ხელშეწყობა სწორი პროფესიისა და მარცხზე მორგებული სასწავლებლის არჩევაში პროფესიული უნარების განვითარების პროექტი იყო ასეთი. პროექტის ხანგრძლივობა 19 წლიდან იწყებოდა და დღემდე გრძელდება ჩვენი ეს პროექტი. მოსწავლეობა რაოდენობა თითოეულ ჯგუფში შეადგენდა 15 და პროექტის ფარგლებში ჩემი მიზანი იყო მეთანამშრომლა კოლეჯ აისთან, რომელიც მდებარეობს კაჭრეთში და ასევე მისი ფილიალი მდებარეობს ახმეტის მუნიციპალიტეტის ალნის
სოფელ ალვანში და ამ ორ კოლეჯთან თანამშრომლობით დავდიოდით და გვყავდა მოსწავლეები ექსკურსიებზე იმავე კოლეჯებში სასწავლებლებში ვაჩვენეთ მასტერ კლასები სხვადასხვა ინტერესები რომ გაღრმავებოდათ ბავშვებს და აღნიშნული პროექტების ფარგლებში მონაწილეობა მიიღეს უკვე არამარტო 15-მა, არამედ 100-ზე მეტმა მოსწავლემ, იმიტომ რომ დღემდე გრძელდება ეს ჩვენი პროექტი. და თითოეულ ჯგუფში ხდებოდა ისე, რომ ვიყავით 25, 30, 15 და მოხალისე მოსწავლეები ძალიან და შედეგები აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში ჩვენ მოვახერხეთ, როგორც აზამასწავლებლებმა თქვა, სასწავლებლებში ვიზიტი, მან ჩაგვიტარეს სპეციალურმა პროფესორებმა, მასწავლებლებმა თავიანთი მასტერ კლასები, როგორც გობელინის დამზადება, ხალიჩის დამზადება, ანუ სხვადასხვა პროფესიები, მედიცინის მიმართულებით, ხელოვნება, კერამიკა, ეს ყველაფერი და ბოლოს უკვე რა შედეგიც აზამასწავლებლებმა თვითონ დადო ამ კოლეჯთან ერთად, შესაძლებლობა მოგვცა ჩვენ ახალგაზრდებს, რომ თვითონაც შეგვექნა ჩვენი ხელით ნიუთები, კერამიკის მიმართულებით, ამ თექის მიმართულებით, ჭრაკერვის მიმართულებით და სწორედ ამით დუისის საჯარო სკოლაში აზამასწავლებლებმა გახსნა კურსები და პროგრამები კოლეჯ აისის დახმარებით და უკვე ჩვენ თვითონ ახალგაზრდებს კი ვარ ჩართულები. აზამასწავლებლებმა თქვა, რომ 2019 წელს დაიწყო ეს პროექტი ამ კოლეჯთან თანამშრომლობა, მაგრამ დასაწყისში მხოლოდ იყვნენ ძირითადში გოგოები უფრო აქტიურად ჩართულები, მაგრამ 20-21, 22 წელი უკვე ბიჭები უფრო აქტიურებივე ყავით, შედეგად გენდერული თანასწორების ბალანსიც დავიცავით და აქ უკვე ბიჭების ფოტოებსაც დაინახავთ. ცეცით. ხო, აი აქ უკვე დაჯილდოებაც სარდებოდა სერტიფიკატების გადაცემა ხდებოდა ახალგაზრდებში, ახალგაზრდებისთვის, რომლებაც მონაწილეობა მიიღეს პროგრამებში და თვითონ რომლებაც დაამზადეს ეს ნიუთები, ერთ-ერთი ნამუშევარი აქ არის, ვასა და პროგრამა კახთი აის როწერია, ერთ-ერთი ახალგაზრდას მიერ გაკეთებული ნამუშევარი. 24 მოხალისი ყავდა, უმეტესად ბიჭები წელს და ეს პროექტი ისევ აქტიურად გრძელდება ჩვენ სოფელში. ხალიჩის დამზადება, გობელინის დამზადება და ასე შემდეგ ბიჭებმაც კი აითვისეს ძალიან აქტიურად. ახლა ხო, არაფორმალური განათლების რეალიზება შეუძლებელი მეჩვენება და სივრცის გარეშე. სკოლაში სივრცე არ მქონდა, ოთახი არ მქონდა, სადაც შევძლებდი მოსწავლეების შეკრება, შემდეგ მათთან ანალიზ, პროექტების განხილვას და ასე შემდეგ და ამ მიზნით შევქმნი ეკოკლუბი და მონაწილეობა მივიღე გრძელვადიან სასკოლო პროექტში. მოგეხსენებათ, ნიკო კეცხოვლის პრემია 2019-ში დავიწყეთ და პანდემია მოგისროს, შემდეგ გაგრძელდა კიდემ წელიწადი და დავასრულეთ 19-20 წელი. ამ პროექტის ფარგლებში და დავგეგმე და განვახორციელე 660 აქტივობა გარემოს დაცვითი, მათ შორის უამრავი პროექტი, ინიციატივა და საქართველოს 720 დარეგისტრირებულ სკოლას შორის დიდი კონკურენციის მიუხედავად მოვიპოვე პირველი ადგილი და პრიზი იყო ასეთი 8000 ლარი, რამაც შესაძლებლობა მომცა ჩემი სკოლის ბაზაზე გამეხსნა თავისუფალი სივრცე, რომელსაც დავარქვი ეკოჰაბი და შემდეგ რას ვაკეთებით ეკოჰაბში? ხო, რას ვაკეთებით ეკოჰაბში? აზამასწავლებელთან ერთად ჩვენ მოსწავლეები ვატარებთ სხვადასხვა გარემოს დაცვის და დასაფთავების აქციებს, ბეორ შეხვედრებს, ლექციებს, სემინარებს, ასევე საოკუპაციო და სადღესასწაულო კვირეულებს ვაწყობთ მთლიან სკოლაში, ხეობაში, ასევე გვქონდა სკოლებს შორის ინტეგრაციის აქტივობები, ვიქტორინები, კონფერენციები და სხვა როგორც წეღან თქვი და ასევე რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ერთ-ერთი აქტიური ახალგაზრდის მუშაობა სესამ მოსწავლეებთან და ასევე შეშემოპირებთან ადგილობრივ ხეობაში და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან ერთად აქტივობების და პროექტების განხორციელება. ხო, ეს არის ერთ-ერთი აქტიობა, ინიციატივა ხეობაში, რამაც საკმაოდ დიდი ქულები მოგცა პრემიაში. ეს მოგეხსენებათ, ხეობაში ხშირი იყო შემთხვევები, ერთი პერიოდი უსახლკარო ცხოველების, ზაღლების, კატების სიკვდილიანობა. შემდეგ ეკოკლუბთან გადავწყვიტეთ, რომ შეიძლება ასე თქვას, ნეშტების შეგროვება და დამარხვის ესეთი პროცესი ჰქონდა. უამრავი რაოდენობის ეს დაღუპული გადაცული ცხოველები დავმარხეთ და ზაფხული იყო და დაავადებების პრევენციისგან დავიცავით ჩვენი ხეობა. ასეთი ერთ-ერთი პროექტი იყო და სადაც მოსწავლეები აქტიურად ჩაერთნენ ჩემი ეკოკლუბელები. მოგეხსენებათ, ეკოკლუბში მუშაობა იყო ძალიან საინტერესო და დღემდე მუსლიმი არის ერთ-ერთი აქტიური მოსწავლე, რომელიც ჩემი ეკოკლუბელია.
2018-19 წლის გამოშვებამ უკვე დაამთავრა სკოლა და ზოგიერთები უკვე აღარ არიან და ჩემი ეკოკლუბის წევრები ახლაც შემოვიერთეთ და ერთ-ერთი წევრი არის მუსლიმ ბორჩაშვილი, რომელიც აქტიურად მარხეც ეკავის ეკოკლუბის თავმჯდომარეა. ხო, ეხლა ახალი ისტორიის წევრები, რაზეც მე ვისაუბრებ, ახლა ამ პროექტის ადმინისტრატორი ვიყავი, ხო, თხარგზნობაც აქაც უკვე 2 წელი იყო, 4 წელიდან შედარებით ნახევარი და ხო, პარტნიორები სკოლები ამ პროექტში ვიყავით, დუისის საჯარო სკოლა, რომის წარმომადგენელი იყო აზა მასწავლებელი, აზა ხანგოშვილი, მეორე ხაშურის მერვე საჯარო სკოლა წარმომადგენელი მაია გუდაძე და ქალაქ მარტვილის საფარეჭყრის საჯარო სკოლა წარმომადგენელი ალი ფანიძე. ჯორის მიზანს ამ პროექტში წარმოადგენდა მეგორც პროექტის ადმინისტრატორის და სამივე მასწავლებლის, სამივე სკოლის და საერთო ჯამში მოსწავლეების მიზანს წარმოადგენდა სამ სკოლას შორის ურთიერთთანამშრომლობა, საერთო პროექტზე, ანუ ახალი ისტორიის წელების პროექტზე მუშაობა, აქტობებზე და პროგრამებზე მუშაობა, ერთმანეთისთვის ენის, კულტურის, ტრადიციების, რელიგიებისა და კიდევ ხო დანარჩენ ტრადიციების ადაპტაციების გაზიარება, რაც საერთო ჯამში ჩვენი შედეგი იქნებოდა, ქის და ქართულ ბავშვებს შორის ინტეგრაცია. და ასევე კონფერენციებში, ლექციებში, შეხვედრებში მონაწილეობა და აქტიურად ჩართვა აგრეთვე შეხვედრები. თუ შეიძლება ჩართვას გავაკეთებ, როგორც მივხვდი, მხოლოდ იყო აი ნაშრომების, ანუ რა გაგიკეთებიათ კონკრეტული ჩამოთვალი. უფრო კარგი იქნებოდა ერთი კონკრეტული ცოცხალი აქტიობაზე გვითხრათ, ანუ ან მოსწავლემ გვითხრას, აი თქვენ როგორ გეგმავთ ბავშვებთან როგორ შედიხართ კონტაქტში, რა მასალებია საჭირო კვირაში, რამდენად მუშაობ, აი ეს არაფორმალური განათლება, აი როგორ გაქვთ განაწილებული შეხვედრების დრო, როგორ ახერხებთ ამას ფორმალურ საათებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ხა მასწავლე ველი 24 საათი მუშაობთ, მე მგონი უკვე ყველა მასწავლებელი დამეთანხმება ამაში, მაგრამ აი რადგანაც ხა აქ დამსწრე საზოგადოება მასწავლებელი პირველი რიგში ძალიან გილოცავთ ამ ყველა წარმატებას, მოხარული ვარ თავისთავად, რომ ეს თქვენ შეძენით, აი რომ გაგვიზიაროთ, ხო? აი თვითონ პროცესი აქტივობების, ან აი რა, აი დავუშვათ მოიპოვეთ რაღაცა, ხო? აი როგორ მოიპოვეთ? აი რა გააკეთეთ ამისთვის? რა იყო ხელშემშრელი ფაქტორი? ან დავუშვათ რამ შეგიწყოთ ხელი? აი ერთი გაკვეთილი მოყევით არაფორმალურის დავუშვათ. ხო. ან როგორც მოსწავლემ, ხო? მე მოყვეთ. კარგით, მაშინ. ვთქვათ, ხო, მე ჩავერთები. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ როცა გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ რაღაცა არაფორმალური განათლების ინტეგრირება მოგვიხდინა ფორმალურ განათლებაში, ჯერ ერთი შევკრიბავთ მოსწავლეებს და ველაპარაკებით მათ რის გაკეთებას ვაპირებთ და როგორ წარმოგიდგენია თქვენ რამდენად გავალთ ჩვენ მიზანზე და ხომ და რა შედეგს დავდებით, ხო? მოსწავლეებთან კომუნიკაციის შემდეგ ვირჩევთ თემას თუ რა მიმართულებით უნდა დავიწყოთ ჩვენ მუშაობა, რა აინტერესებს ჩვენ, მოსწავლეებს რა უფრო აინტერესებს. მაგალითად, როცა ახალი ისტორიის წერილები დავიწყეთ ჩვენ მოსწავლეებს, უნდათ რომ სხვადასხვა სკოლებთან თანამშრომლობა და აქ ჩვენი კულტურის, რელიგიის და ასე შემდეგ გაზიარება. ეს იყო მოსწავლეებიდან წამოსული. იმიტომ რომ გარდა ანუ მარტო ხეობაში ამით არაფერი არ გამოვიდოდა, ამიტომ საჭირო იყო ეროვნული მასი გავსვლა და ბოლოს უკვე საერთაშორისო ვაპირებთ ჩვენ. საჭირო იყო სხვა ხეობაში არსებული სტერეოტიპების დამარცხება, თქვენიც რა სტერეოტიპებიც იყო და შედეგად ჩვენი კულტურის. აი რაღაც აქტიობა გვითხარით, რომ ანუ აი ამ ვებინარების მთავარი არსი არის, რომ აი მე რომ ვაკეთებ ის შენ გადმოგცე, ხო? ხობოთ საჭიროება. აი ის ბავშვები, შენ ხარ ძალიან აქტიური მოსწავლე, როგორც მე ვთქვი და ძალიან აქტიური ახალგაზრდა, ხო? აი შენ როგორ აინტერესებ? აი რასეუბნები, საჯარო ლექციას უტარებ, ლექციური ტიპიკა, რაღაც მასალებს ეძებ, ხელით აკეთებინე. ანუ აი პროცესი, მე ვთქვი რაც მაგალითად აი ხა ჩვენ ვინმე აი ზუსტად იქამდე მივდივართ.
Ძალიან კარგად დაგვეთანხმდნენ მშობლები, აქ სოფელში როდისკოტის ასეთი ფონდი გვაქვს და იქ მოვიწვიეთ მშობლები და მუსლიმმა დაიწყო მათთან. Da, როგორ ვაკეთებდით ამ ადამიანების, ანუ როგორ გითხრათ, როგორ დაუჭირეთ ეს ადამიანები? აი მაგალითად აზა მასწავლის პირად გადმოსახდნენ, აზა მასწავლი როგორ აკეთებდა სკოლაში. Ჩვენი მშობლები რომ მიდიოდნენ მშობელთა კრებაზე, ანუ თქვენ თვითონ რო ვთქვათ, ასე მასამერე მე დავამატებეთ თვითონ როგორ ვაკეთებ მშობლებთან, ხო? ხო, მშობლები როცა მოდიოდნენ მშობელთა კრებაზე, რომ ვიძახებდი მათ წინასწარ ვამზადებდი, აი რის გაკეთება შემეძლო მშობლებთან ერთად, რა პროექტის განხორციელების მიზანი მქონდა. Და მათი თანხების შემდეგ ვაკეთებდი ამ ყველა აქტივობას და ისინი აქტიურად ერთებოდნენ თვითონაც ჩემთან ერთად ამ ყველა ჩემ დასახულ რა ქვია პროექტებში. Ეს ადვილი არ იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ვაღწევდი იმას, რომ მე თანამშრომლად მშობლებთან ძალიან აქტიურად ჩართულიყვნენ ისინი და კვირაში ერთხელ, წელში ორჯერ და ასე შემდეგ ქონდა ამ მშობლებთან ურთიერთობა. მხოლოდ იმაზე კი არა დამოკიდებული, აი მაგალითად როგორი საინტერესო იქნება ეს თემა, რაზე გვექნება საუბარი, ასევე მნიშვნელოვანია იმ სივრცეზე, იმ ადგილზე, სად ჩავატრებ ჩვენ შეხვედრას ამ მშობელთა კრებას. აი მაგალითად პირადად მე რას ვაკეთებ ხოლმე? პირველად ახლა ამ მშობლებთან რომ ვიწყებდი, არ მქონდა დიდი გარემო, მაგრამ მქონდა სივრცე ეკოჰაბის სკოლაში და მქონდა როდისკოტის სახელობის ფონდი ადგილობრივ, ანუ ჩვენს ხეობაში. აქ რომ მშობლები მოდიოდნენ, მქონდა საინტერესო საინფორმაციო შეხვედრები სხვადასხვა თემებზე, რომლებსაც მე უკვე ექნება საუბარი და გარდა საინტერესო თემებისა, როგორც მე წეღან აღნიშნე, სივრცეზეც არის დიდი ის, ანუ როგორც ვთქვი, ხო, დამოკიდებულება და ისე ვაწყობდი ამ სივრცეს. ხან პირველად რომ მოდიოდი მშობლები, სხვანაირად ვაწყობდი ამ სკამებს, მაგიდებს, რაღაცებს ვაწყობდი, აქტობებისთვის საჭირო ნიუტებს ვაწყობდი, ხან წიგნებს აკეთვალაგებდი, ხან ნიუტებს იკითვალაგებდი და მოკლედ, ანუ საინტერესო ახალგაზრდებისთვის იყო ინკლუზიური გარემო და ამ მშობლებისთვისაც საინტერესო გარემო იყო, რომ მეორედ მათ სდომებოდათ კიდევ მოსვლა. მერე მეორედ რომ მოდიოდნენ, სხვანაირად ვაწყობდი ოთახს ჩემს მეგობრებთან ერთად, მერე მესამედ რომ მოდიოდნენ, სხვანაირად, ან სხვადასხვა ადგილებს ვცვლიდით. ხო და წინასწარ მშობლებს ვამზადებდით ამ აქტივობებში. გარდა საინტერესო შეხვედრებისა და სივრცისა, სხვადასხვა აქტივობებიც იყო, რომელშიც მშობლებიც კი აქტიურად ერთვებოდნენ და ხშირად მივეც ისეთ ახალგაზრდებს შესაძლებობა, რომ სხვადასხვა თემებზე ამ ახალგაზრდებს შესაძლებობა მივეცი, რომ ჩაატარებინათ ლექციები და სემინარები თავიანთი მშობლებისთვისაც, ტრენინგები. Და ახალგაზრდები აქტიურად უტარებდნენ პრეზენტაციებს სხვადასხვა საინტერესო თემებზე თავიანთი. ხო და ახალი ისტორიის წერილები, ეს ის პროექტია, რომელშიც ჩვენ ვიყავით 2 წელზე მეტი ჩართული და თვეში ორჯერ და სამჯერ ქონდა ერთმანეთთან შეხება და რას ვაკეთებდით ახლა თითოეულ შეხვედრაზე? ონლაინ შეხვედრები ქონდა, ვიწყებდით კულტურის გაზიარებას, როგორ ვაკეთებდით ამას? Мин ვართ ჩვენ, სად ცხოვრობთ ჩვენ? ხო და ეს იყო მოსწავლების მიერ მომზადებული პრეზენტაციების სახით ვახერხებდით ამას. ჯერ ჩვენ ვაჩვენებდით ჩვენ კულტურას, რელიგიას, ტრადიციებს და შემდეგ ისინი გვიზიარებდნენ ისინი და ასე ვახერხებდით ჩვენ ამ
ერთმანეთის გაცნობა შეხედვას და ასე შემდეგ. ახალგაზრდები, ჩემი მშობლები, ცალკე ხეობიდან ახალგაზრდები დაინტერესდნენ, ახალგაზრდები მშობლები დაინტერესდნენ, ცალკე იმ სკოლებიდან ახალგაზრდები მშობლები დაინტერესდნენ. როგორც კი მასწავლებლებმა გააჩნეს ერთმანეთ, როგორც კი ახალგაზრდებმა გავიცანდნენ ერთმანეთი, შემდეგ უკვე მშობლებმაც მოისურვეს ჩვენი მოსმენა ამ შეხვედრებზე და შემდეგ უკვე მშობლებმა თვითონ დაიწყეს პრეზენტაციების ჩატარება და მშობლებმა ვერ უკვე მშობლებმაც გააჩნეს ერთმანეთი სამე სკოლიდან და და შედეგები რაც ჩვენ დავდით ეს იყო ორწლიანმა ურთიერთობამ რომელიც დღემდე გრძელდება მოლოდინის გადაჭარბა და არამხოლოდ შეხვედრები ჰქონდა ონლაინ ასევე ჩვენ შევძელით შეხვედრების მოწყობა დედაქალაქშიც სადაც შეხვედრა დასაწყისში ჰქონდა ხელოვნების სასახლეში ეროვნულ მუზეუმში ბატონ გიორგი კალანდიასთან ბადრი ბალაჩკორიასთან და სხვა ცნობილ ხალხთანაც ასევე შემდეგი შეხვედრები თბილისში ქონდა კიდევ რამოდენჯერმე მოვაწყეთ ამ პროექტის ფარგლებში ადგილობრივი თვითმმართველობის დახმარებით, მერის დახმარებით, სხვადასხვა მუზეუმებში გალაქტიონ ტაბიძე, ნიკოლოზ ბარათაშვილი და ასე რომ ქონდა საკმაოდ აქტიური თანამშრომლობა. აქტიური თანამშრომლობა და ხო და როცა ბრუნდებოდით, შემდეგ ვიკრიბებოდით სკოლაში და შემდეგ მშობლებთან ერთად ვაზიარებდით ამ ჩვენ გამოცდილებას, რაც მივიღეთ დედაქალაქში. მაგალითად კიდევ დავამატებდი ცალკე ეს ახალგაზრდები სახლებში რომ მიდიოდნენ უყვებოდნენ თავიანთ მშობლებს და ცალკე აი კიდევ დავამატებდი როდესაც აზამასწავლებელი მოდიოდა ყავდა ახლოს კიდე რამოდენიმე მშობელი კიდე რამოდენიმე ახალგაზრდა მშობელი და ყოფილი შემხები როდესაც ამ მუზეუმებში როდესაც მივიდიოდი და მუზეუმებში კი ჰქონდა სხვადასხვა შემეცნებითი პროგრამები და ასე რომ ახალგაზრდებზე უფრო მეტად მშობლების კი იყვნენ აქტიურად ჩართული ეს ფოტოები უკვე პანთეონზე ვიყავთ, თაწვინის პანთეონზე, მუზეუმში და ასე შემდეგ. ხო, შემდეგი ეს ახლა მეწეღავთ თქვენ რომ თელავის ამერიკული კონსულის და ამერიკის საელჩოს მოხალისე ვარ ბანკის ხეობაში და მოვისურვე როგორც მოსწავლემ, როგორც მოხალისემ ხეობაში გამკეთებინა სხვადასხვა პროექტები და აქტივობები ასე პროგრამებიც. და აი სწორედ ახლა მეკრება ამ შეხვედრებზე საუბარი კიდევ დამატებით და ახალგაზრდებთან მუშაობაზეც. კი, მე თვითონ წინასწარ ახალგაზრდა მომემზადე ტრენინგების ჩასატარებლად მეც რაღაცა ცოდნა მივიღე ცალკე აზამასწავლისგან, ცალკე პროფესორებისგან, მასწავლებლებისგან, ლექტორებისგან და ასე შემდეგ. მე თვითონაც დავდივედი ტრენინგებს და მაქვს მრავალი სერტიფიკატი. ხო, და ახლა ამ პროექტების, ამ პროგრამების, ჩემი მოხალისეობრივი მიზანი, რასაც წარმოადგენდა ხელბაში, იყო უპირველეს ყოვლისა ინტეგრაცია ქართველ და ქის ბავშვებს შორის, ასევე თანამშრომლობა ამერიკელ ხალხთანაც და სხვა უცხოელ ხალხთანაც. საერთო სადღესასწაულო არაფორმალური განათლების პოპულარიზაციის პროგრამა ინგლისური ენის გასაუმჯობესებლად მეც რაც ჩემი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩემს ხელბაშში რომ ინგლისური ენა განვითარდეს, გამოჯობესდეს ახალგაზრდებისთვის და დაგეგმილ აქტობებში ახალგაზრდების ჩართულება და მათთან ერთად განხორციელება ადგილობრივ თემში ბანკის ხეობაში. და რას ვაკეთებდი მე კონფერენციების, ლექციების და ტრენინგების დაგეგმა მშობლებთან, ადგილობრივ ახალგაზრდებთან და სწავლის საზოგადოებასთან და ასევე ხშირად ხდება ისე რომ მასწავლებლებთანაც კი. შედეგები: აღნიშნული პროექტის ფარგლებში ადგილობრივ ASH-საჭს და თელავის ანუ საქართველოსში ამერიკის შეერთებული შტატების საჭს და თელავის ამერიკული კუთხის მოხალისე მუსლიმ ბორჩაშვილმა მე ახალგაზრდების თანადგომით და მშობლებთან ერთად დაგეგმე რამოდენიმე პროგრამა და აქტობები, აგრეთვე ქონდა ლექციები, სემინარები და ტრენინგები მშობლებთან მათზე მორგებული თემებზე, როგორიცაა გენდერული თანასწორობა, ბულინგი მოზარდებში, ძალადობა, ნაადრევი ქორწინება, ევრ და ასევე ქონდა დასაწყისში საქართველოსა და ამერიკის 30-წლიან პარტნიორებას, რადგან ქონდა იმ დროს გამოცხადებული კრეული მთლიანად საქართველოში და ასევე ბანკის ხეობაშიც. და როგორც მშობლებთან ისევე ახალგაზრდებთან მასწავლებლებთან ქონდა როდისკოტის სახელობის ფონდში შეხვედრები, ასევე ხეობის გარეთ ქონდა შეხვედრები, ასევე დამყავდა ამერიკულ კუთხეში, ანუ ქონდა ვიზიტები ამერიკულ კუთხეში და ამერიკულ კუთხიდანაც ყავდნენ სტუმრები. და შედეგები, რაც ჩვენ კოლეგებით გავაკეთეთ, რაც ჩვენ ამ პროექტებით, ამ აქტობებით, აი რა შედეგის ჩვენ დავდეთ ბოლოსთვის, უკვე შესაძლებობა მოგვექცა და ან დაუგეგმოთ შეხვედრა ამ ელჩთან და დაუგეგმოთ კიდეც ელჩთან. და განახორციელეთ კიდეც. კი. ეს უკვე მუშაობის პროცესი არის ახალგაზრდებთან, ახალგაზრდებთან, ბავშვებთან. და არა მარტო ქართულად ატარებენ ხოლმე ახალგაზრდები და მშობლები ამ პრეზენტაციებს და ტრენინგებს, ინგლისურადაც უკვე შეუძლიათ ამ ტრენინგების ჩატარება. კი, ეხლა ისწავლება როდისკოტის სახელობის ფონდში, ისწავლება ინგლისური ენა, ასევე ინგლისური ენა ისწავლება თეორიულად სკოლაშიც, მაგრამ
Am მიღებული თეორიული გამოცდილება უნდა ასევე პრაქტიკულადაც უნდა გამოვიყენოთ, რომ კეთესად ავითვისოთ ეს რაღაცა. ანუ ეს იქნება რაღაცაც ის ჩატარება, ეს იქნება ინგლისური ენის საუბარი და რა ვიცი, კიდევ მეორე რაღაცა. ხო, აქ უკვე სკოლაშიც ჰქონდათ ამერიკული კუთხიდან და საელჩოდან ვიზიტი, რამაც ამერიკის საელჩოს დაფინანსებით და დახმარებით, ასევე ამერიკულ კუთხესთან ერთად თანამშრომლობით შევიძინეთ სამაგიდო თამაშები, ასევე ინგლისურენოვანი წიგნები და ჰქონდა საინფორმაციო შეხვედრები ამერიკულ კუთხეში და ჰქონდა აქტობებიც ამერიკულ კუთხეში. სტემის მიმართულებით ხო? ხო, სტემის მიმართულებითაც ჰქონდა ტრენინგები, მოწვეული ყავდა ექსპერტი, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდა. მოიტანეს ყველანაირი რობოტა ტექნიკა, თუ გახსოვ შენ, მუსლიმ და ამეებით ვამუშავეთ ჩვენ მოსწავლები. ხო, აი პირადად მე მქონია ეგეთ შემთხვევა, რომ ფიზიკა რო ძნელი საგანია და დიდად ფიზიკა არ უყვართ, მაგრამ დამოკიდებულია მასწავლებელზე, როგორი იქნება მასწავლებელი, ასევე სახელმძღვანელოზეც და მასწავლებელი როგორ შეასწავლოს. რომ მასწავლებელზე არის დამოკიდებული. და აი სტრესაზე მასწავლებლის დახმარებით ახალგაზრდებს ძალიან შეგვიყვარდა ეს ფიზიკა, თან მეორე კლასში მითუმეტეს და ცალკე ამ ფიზიკას თეორიულად რო ვსწავლობთ, არის ისეთი, ანუ საკმაოდ დიდი ინტერესითაც არ ვართ თეორიულად ფიზიკაში, მაგრამ აი ცდებს რო ვატარებ და გვაქვს სტემის მიმართულებით სხვადასხვა აქტობები, აი მაშინ ეს შესაძლებელია, კი მოხდა ამერიკულმა კურსებმა, რომლებსაც ყველა რესურსი მოგვიტანა, ხო? ჩვენი სკოლა გადავიდა შემავალ სკოლაში, მოგეხსენება ჩვენი სკოლა წელს რეაბილიტაციას დაექვემდებარა, დაანგრა და ერთი სამი წელი ვიქნებით სხვა სკოლაში. 90 ბავშვზე გათვლილი სკოლა არის და ვართ 500-ზე მეტი მოსწავლე ამ სკოლაში და რა თქმა უნდა ლაბორატორია არ გვაქვს, არანაირი ხელსაწყო არ გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი ყუთებშია ჩალაგებული და გადატანილი, იმიტომ რომ ფართი არ გვაქვს და სიმცირის გამო, ამიტომ ამერიკული კუთხე გვეხმარება, რომ ამ მიმართულებით ჩვენ გამოვიყენოთ რესურსები და ასე ვახერხებთ ბავშვებთან გაკვეთილების ჩატარებას, დამატებით გაკვეთილების ჩატარებას და აქტივობების ჩატარებას. ხო, როგორც მე მოსწავლე და ახალგაზრდა, ან მოხალისე, როგორც მე მინდა ჩემს ხელში რაღაცა კარგი საქმე გავაკეთო და ამისთვის მინდა არაფორმალური სივრცის გახსნა ხელობაში, კიდევ სოფელ დოში ახალგაზრდებისთვის, როგორც ამერიკული კუთხე, ასე მინდა ახაც გავხსნა ამერიკული კუთხე, ან ამერიკული სივრცე. ძალიან წარმატებებს გისურვებთ, ბევრი ძალიან კარგი საქმის აკეთებთ და მერტვა შეგაძლებინოთ ქალბატონო აზა, იმიტომ რომ ეს მარტო არ არის დამოკიდებული დროის ფასზეა დამოკიდებული და თქო რომ ამ დროს ამ ბავშვებისთვის ნამღლობთ, ძალიან მაგარი საქმის აკეთებთ და წარმატებები თქვენს მოსწავლეებს, თქვენ შვილებს და ბევრი ბევრი ან საქმის გამარჯვებული ყოფილიყავით. ხო, ეხლა წეღან მე ვთქვი, რომ სიურცე სხვადასხვანაირად ვაწყობდი კედლებზე რაღაცა პოსტერების გამოკვეთ, ეხლა აქვს ფოტოები არა მაქვს, როგორ მოვაწყო სიურცე, მაგრამ ვეცდები სხვა დროს თუ მექნება შესაძლებლობა თქვენი დამსახურებით, რომ ჩავატაროთ კიდევ სხვა ვებინარები, აუცილებლად მექნება გათვლილი და აუცილებლად. მე მაგალითად უფრო ანუ ჩვენ სტილში, ანუ ჩვენი ვებინარების სტილს რო მიყვეთ, ანუ აი დღევანდელი ამხელა ნაშრომი, რომელიც წარმოადგინეთ, იმ ნაშრომიდან ერთი კონკრეტული გაშალეთ, რომელიც აი თუნდაც ორი გაშალეთ, კიდაც სამიც, რომელიც უფრო მეტ ისეთ გამოცდილებას გაგვიზიარებთ, რომ აი მაგალითად მეც მოვკიდო ხელი იმ კონკრეტულ რაღაცას და მე შევიტანო ჩემს არაფორმალურ განათლების კლუბში მაგალითად. ძალიან კარგი იქნება თუ ამისთვის დროს გამონახავთ და ამ ვებინარების სესიაში კიდევ ერთხელ შეძლებთ ჩართვას. დიდი სიამოვნებით და დიდი სიყვარულით დაგელოდებით, რა თქმა უნდა. დიახ, და კიდევ მქონდა შეხვედრები მშობლებთან და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან საინტერესო ცხოვრება მაქვს მე თვითონაც ამ ახალგაზრდებთან და მშობლებთან ერთად. აღმატებებს გისურვებ. ხო, შემდეგ. პროექტი ჩვენ ვაზიერებთ საქართველოს პროექტის, ანუ ხო, ჩვენ ვაზიერებთ საქართველოს, აქაც უკვე პარტნიორის სკოლები ვართ და ისაჯეთ და ინც. ანუ ეს დამთავრების პროცესში ვართ, იმიტომ რომ ვებინარების დროც რო გავითვალისწინებთ. აჰა, კარგი, მაშინ. ხო,
ხო ის მეორე. ხო, მაშინ დასკვნას გავაკეთებთ შეიძლება. ხო, ჩვენ დუისის საჯარო სკოლა არის აქტიურად ჩართული პროექტებში, პროგრამებში, აქტობებსა თუ ინიციატივებში, ასევე აგრძელებს მუშაობას არაფორმალური განათლების ხელშეწყობის მიმართულებით და ინტეგრირებას ლეოს ფორმალურ განათლებაში. ჩვენ როგორც მოსწავლეები და ჩვენ როგორც სკოლის მასწავლებლები, განსაკუთრებით კი ჩვენი სკოლის მასწავლებელი აზახანკოშვილი. მადლობა ყურადღებისთვის. დაიხარეთ. მუსლიმ ძალიან მაგარი ბიჭო ხარ შენ. წარმატებებს გისურვებ. მე მგონი შენ სახასა და გვარ ჩვენ. აგერ კიდე გავიგებთ, სულ გავიგებთ მომავალ ახლო მომავალში უფრო ესე ძალიან წარმატებულ მოსწავლეს და ახალგაზრდას გისურვებ მთელი გოლით უფრო მეტ წარმატებას შენს რეგიონში და რაღაც მთლიანად შენს საქართველოში. წარმატებას გისურვებ. კითხვები ხომ არ არის ჩვენი დამსწრე პედაგოგებისაგან შეგიძლიათ რომ დაუსვათ ქარატონ აზას და მის მოსწავლეს შეკითხვები თუ გაქვთ. რამე გამოხმაურება ხო არა გაქვთ ვინმე სხვა გსურთ? ხარდი რადგან კიდე რაიმეს დამატება სანამ დაგემშვიდობებით. ხალბატონო ხათუნა მოგესალმებით, მინდა მადლობა გადაუხადო ხალბატონ აზას რომ ასეთი საუკეთესო მოსწავლე ყავს. მადლობა. მოხარული ვარ რომ ასე აქტიურად არის ჩართული ასეთი დიდი საქმეს აკეთებს, როგორც მე მოვისმინე ეს ახალგაზრდა ძალიან დიდ საქმეს აკეთებს არამარტო განათლების კუთხით სკოლის, არამედ საერთო თემის განათლების კუთხით ძალიან დიდ თემის განვითარებაში ძალიან დიდ როლს ითამაშებს მისი ასეთი აქტიური ჩართულობა. დიდი მადლობა და დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო ხათუნა. აი სწორედ როგორც თქვენ ნიშნეთ ქალბატონო, ჩემი მთავარი მიზანია ჯერ ერთი ჩემი ხეობის გაყვანა საქართველოს მასშტაბით, რომ რაღაცა სტერეოტიპები დავაცხროთ ჩემს ხეობაში და შემდგომ ეტაპზე უკვე ჩემი უმაგრესი ქვეყნის საქართველოს გაყვანა მსოფლიო ასპარეზზე. გაიხარეთ, მე მგონია რომ ისეთი ქალბატონი აზა იმ თავის კუთხეში ისეთი დიდი სხივი არის, რომ ეს ნაპერწკლებს რომ გააყარეს, აი ნაპერწკლებიდან კიდე ახალ-ახალი დიდი მზეები და განათლებები ყალიბდება ამ თქვენი მოსწავლეების სახით და რა ვიცი, ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და სულ წარმატებებს გისურვებთ. გელოდებით აუცილებლად შემდეგ ვებინარზე და ამე კონტაქტეთ და დიდი სიხარულით მოკლედ მოვისმენთ კიდევ ერთ თქვენს არაჩვეულებრივ ვებინარს. მადლობა, შეგიძლიათ დავამატებდეთ ფაქსს. შეიძლება. იკი, ძალიან დია. დია, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან საინტერესო და სასიამოვნო იყო. მეც დუის საჯარო სკოლის მასწავლებელი გახლავ. ჩემთვის უცხო არ იყო აზა მასწავლებლის და მუსლიმის აქტიურობები, პროექტები, მაგრამ დღეს რატომღაც თითქოს პირველად მესმოდა ამათი პროექტების შესახებ, იმდენად აღფრთოვანებული ვარ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აზა მასწავლებელს, მუსლიმს და თქვენ, ქალბატონო ხათუნა, ამ შეხვედრისთვის. მადლობა კიდევ. მადლობა, მარიამ. კარგი, თავად აგიმშვიდობებით. ماشي, შენს გამოვიყენებ და კიდევ რაღაც დავამატებ. ასეთი ვებინარები რო ახალგაზრდებს ანუ მოსწავლეებსაც შესაძლოა მიეცნო ჩაეტარებინათ, კარგი იქნებოდა. როგორც მოსწავლე. მახარული ვარ, განვიხილავთ მაგიდიას. ხო, კარგი, თავად წარმატებები და კარგად ცანდებოდეთ. მადლობა დიდი და ნახვამდის. ნახვამდის.